Ֆիրփասո վազես ուբնելով շաբաց շվեյցարացե մե պեսո ճուբինիցե ժուրնալիստի ამჟამად კი საქართველოს პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ელოდებით აქ აი ამ სკვერში ჩვენი პირველი შეხვედრა მინდა რომ გაიმართოს მოდით ვისაუბროთ ერთმანეთთან ვილაპარაკოთ გადავწყვიტოთ ერთმანეთთან სასაუბრო თემა მხოლოდ პირისპირ და მხოლოდ ტეტატეტ აი აქ შაბათს კიდევ გიმეორებთ 3 სექტემბერს საღამოს 7 საათიდან ელოდებით აი აქ ამ სკვერში მოგზაურობთ